200 ნებლიანი ბინა უნდა გაჩვენოთ დიდი ღომში, ვეფხისტყაოსნის ქუჩაზე, იმედის კლინიკის უკან იყიდება ახალი რემონტით. ახლა გაჩვენებთ კორპუსს, შემდგომ ავალ და გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ბინა. ესე გამოიყურება ეზო, ეს კიდევ უშუალოდ კორპუსი. აქედან შემოდივართ ბინაში, აქვე გვაქვს ჩაშენებული კარე და ტანსაცმლისთვის და ფეხსაცმლებისთვის. შეხედეთ უბრალოდ რა ნათელი ბინაა. მისაღები გაერთიანებული სამზარეულოსთან, სამზარეულო ჩაშენებული ტექნიკით, ღუმელი, მაცივარი, ჭურჭლის მანქანა. აქ იქნება ლედ განათება, უბრალოდ ჯერ დაერთებული არ არის. საკმაოდ დიდი მისაღებია. ძალიან მომწონს, რომ საძინებლები ერთმანეთისგან დაშორებით არის განლაგებული. ამ საძინებელში გვაქვს ასეთი ნიშური ყარადა ჩაშენებული. ამის ხარჯზე გვრჩება ადგილი იმისათვის, რომ მოაწვოთ ან სამუშაო სივრცე, ან კიდევ ბიუთი ზონა. გადავიდეთ მეორე საძინებელზე. მეორე საძინებელიც საკმაოდ ლამაზია. შეიძლება კვადრატულებში დიდი სხვაობა არ არის, თუმცა ისეთი ილუზია მრჩება თითქოს, ესეთი შთაბეჭდილება მაქვს თითქოს ეს საძინებელი ცოტათი უფრო დიდია მაინც. აქაც ანალოგიურად გვაქვს კარადა და გვაქვს სივრცეები, იმის მიხედვით აითვისებთ, როგორც თქვენ გჭირდებათ. აქ გვაქვს ძველი წერტილი. აქ შეიძლება გაკეთდეს ტიხარი. ასე გამოიყურება, საკმაოდ ნათელია სველი წერტილიც. და ბოლოს გავიდეთ აივანზე. მზიანი ბინაა შეგახსენებთ იმის გარდა რომ ნათელი რემონტია თვითონ, ანუ ნათელ ფერებშია გადაწყვეტილი ბინა. ამასთან ერთად ისევ მზიანისაა რა. შეგახსენებთ, რომ ეს ბინა იყიდება, თუ დაგაინტერესებთ აუცილებლად დამიკავშირდეთ მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.